ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია დაბა ასპინძის წყალმომარაგებისთვის თანამედროვე სტანდარტების შესაბამის ინფრასტრუქტურას აშენებს. პროექტის განხორციელებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 29 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. პროექტით გათვალისწინებულია წყლის სათავე ნაგებობისა და რეზერვუარების რეაბილიტაცია. მოეწყობა ახალი ქსელი და მაგისტრალური მილი, ხოლო მრავალბინიან კორპუსებში შიდა და გარე წყალმომარაგების სისტემა. სამუშაოების დასრულება 2026 წლისთვის იგეგმება. წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს პროექტს, რომელიც მოემსახურება 6,000 ბენეფიციარს, სრულად მოეწყობა და შეიცვლება წყლის სისტემები, ასევე 2,000 მეტრზე იცვლება წყალარინების ქსელი. პროექტი დასრულდება წლის ბოლომდე. ასპინძის მუნიციპალიტეტში ხორციელდება უპრეცედენტო პროექტი სასმელი წყლის მომარაგებასთან დაკავშირებით. მთლიანად იცვლება დაბა ასპინძაში შიდა ქსელი, სასმელი წყლის მომარაგება მთელს მუნიციპალიტეტში, დაბის მუნიციპალიტეტში, ასევე ამას ემატება სოფელი ოშორა, სოფელი იდუმალა და სოფელი ოთა, სადაც მდებარეობს სასმელი წყლის სათავე ნაგებობები. არსებულ პროექტით განხორციელებლად არის პროექტი შედგენილი მიმართულებით, რომ უნდა მოხდეს სათავე ნაგებობების სრული რეაბილიტაცია, ვინაიდან წყლის მოწოდება მოხდეს დაბისათვის შეუფერხებლად.